Обзандит, обзандит. Обзандит. Я вообще могу. Ვიწყებთ ამ ვენახის მოხნით, დამუშავებით, იმ სარი ამოსაყენებლის გაკეთებით და ყველაფრით, ხო, ეს ყველაფერი ფასთან არის დამოკიდებული და აი ეს რაც დანადაუშვათ 2000 დაგვჭა თუ 1000 დაგვჭა, ეხლა რო ყურძენი ჩავაბარეთ, ხო, ვდებთ ისევ იქ. ფაქტიურად ჩვენ ვრჩებით უშემოსავლოდ და აი ოჯახში რომ ვიღაცა რაღაცა კი, აი აქ ხედავთ რომ ქარხანაც გვაქვს. აი ეს არაღიც. Ам ки мушаут амитат. Цვანია ოპერაცია უნდა ვენახს. ის უნდა თუ ეს ვცდილობთ რომ ამით გავაკეთოთ. თამაშიც ფას არ იხდიან. ხო მოდის გადამყიდველის გადამყიდველი და ის ყიდულობს ნახევარ ფასში რაც რეალურად ღირს. ის ჩემი შრომით უფრო მეტში რო შოულობს ხო ღირს 6 ლარი ქალაქში ღვინო არაყი. აქ მოდიან ორ ნახევარს მოგცემდო. სამიც არ უნდათ რომ გადაიხადონ. Стилов არ გავყიდო და აი ასე ვაგროვებ, ფრაგროვებ და ისევ გაზაფხულზე გავყიდო და ოჯახიდან სამნი ვართ მუშა ხელი. აი შეგვიძლია რომ სამსახურში ნებისმიერი ვიმუშაოთ. არავინ არ ითხოვს აქ დიდ ხელფასებს, ხო? მინიმალური სოფელში რომ ჩვენც ვიცხოვროთ 500 ლარი შემოსავალი ერთმა ადამიანმა რომ შემოიტანოთ სახლში, ხო? ჩვენ შვენი ვრათ ვიცხოვრებდით, იმიტომ რომ ყოველთვიურად კომუნალური გადასახადიც გვაქვს. შეშა არ შეიძლება რომ მოიჭრას ქალბატონო, უნდა გაზი გადავიხადოთ. გაზზე მარტო ვიხდით 100 ლარს თვიურად, როცა გათბობა გვაქვს და როცა რაღაცას ვაკეთებთ. დადის საზაუდოს ამუშავებს, ამ ქარხანას რო ამუშავებს, ამის ამ ნაყარ შეშაზე აი რო მართლა კუნძია და რაღაცა ჯარიმა არის თუ არა გაქვს გამოწერილი და რაღაცა არ გატანენ თუ არა და კუბომეტრი რამდენიც გეკუთნის მეტი არ შეიძლება არაფრით არ შეიძლება იმაზე მეტი მე კანონში რაც მიწერია იმას გატანო და ჩვენ რო ამით ვარსებობთ ხო გვინდა ჩვენ ძალიან დიდი ადგილები გვაქვს აი აქ ლეღვი გვაქვს ხილი გვაქვს ყველაფერი გვაქვს არ იყიდება ფაქტიურად რაღაც ქარხანა რო იყოს ხო დავკრებდი მე იმ ჩემ ლეღვი იქნება თუ ის იქნება თუ ეს იქნება ხო რაღაცას ის ხილიც მაქ არც შარშან ჩურჩხელასაც არ ქონდა ფასი ეს ვაჭრები ხო არ გიხდიან კაკალი ძვირი ის ძვირი ეს ძვირი არც ისხავს იმდენს თორე მიდგა 15 ძილიში ცოტა კი არ მიდგა მაგრამ არ ისხავს აი სამ ძილში რო ერთ ведრას მოკრებ ძალიან არა ხო დასო ცხოვრობ ჩვენ Арамити, ну. Майсран, чем я тут на шеф-шеф сам. Арам. Вот там турч